მანდატურის სამსახურის დაარსების დღე ღონისძიება გაიმართა განათლების სამინისტროში. მანდატურებს განათლების მინისტრმა უმასპინძლა და მათ მადლობის სიგელები გადასცა. სკოლა არის ადგილი, სადაც სკოლის მოსწავლეები არა მხოლოდ განათლებას იღებენ, არამედ უვითარდებათ უნარები და იყალიბებენ სოციალურ ურთიერთობებს. სწორედ აქედან გამომდინარე, მანდატურის სამსახური აქცენტს აკეთებს არა მხოლოდ სკოლის მოსწავლეების უსაფრთხოებაზე, არამედ მათ ფსიქოემოციურ განვითარებაზე და სკოლაში ჯანსაღი გარემოს უზრუნველყოფაზე. სულ გულსფელი მადლობა გადაუხადო მანდატურის სამსახურის თითოეულ თანამშრომელს, როგორც უშუალოდ მანდატურებს, ასევე სოციალურ მუშაკებსა და ფსიქოლოგებს. მანდატურის სამსახურის ყველა თანამშრომელს ვულოცავ მანდატურის სამსახურის დაარსების დღეს. მადლობა ბატონ მინისტრს დაჯილდოვებისთვის. ჩვენ კვლავაც აქტიურად გავაგრძელებთ მუშაობას, რათა სკოლებში შევქმნათ ჰარმონიული, უსაფრთხო, ზრუნვაზე ორიენტირებული გარემო.